JP Morgan-ი როგორც პირველი ბანკი, რომელმაც მეტავერსში მაღაზია შექმნა ვირტუალურ სამყაროში ცხოვრებით, მუშაობით და თამაშით არის დაინტერესებული და ის ამ პროცესში მთავარი როლის შესრულებას 3D Onyx Lounge-ით აპირებს. ამჯერად JP Morgan-ი ვირტუალური სივრცის პირველ სართულზე აწყობს ბიბლიოთეკას და ზაფხულისათვის რჩეული წიგნების სიაც მოამზადეს. ვირტუალური ბიბლიოთეკა უძრავი ქონების სააგენტო Every Rhyme-თან თანამშრომლობით შეიქმნა და ის ადამიანებს JP Morgan-ის 10 წიგნის გასაცნობად და ზოგიერთ ავტორთან ექსკლუზიური ინტერვიუების მოსასმენადაც იწევს. ასევე მათ ლიტერატურულ ვიქტორინაში მონაწილეობის მიღებას სთავაზობს. ხოთაშორის შეზღუდვა კონტინენტური არ არის, რომელიმე გაერთიანების წევრობით კვოტითაც არ არის და დაინტერესების შემთხვევაში საქმიანდელას ყველა მაყურებლისთვის ხელმისაწვდომი გახდება. რამ შეიძლება დაგაინტერესოთ? ამაზე სულ ცოტათი მეც კიდევ გეტყვით. 10 წიგნი, რომელიც ამ ზაფხულის სარეკომენდაციო სიაშია, ბანკის მრჩეველთა მიერ შეერჩა და ჩამონათვალში ისეთი ლიტერატურა, სადაც ასევე თანამედროვე ტექნოლოგიებია დომინაციაში, მათ შორის ლიდერობა, NFT-ც და ასე შემდეგ. უხვად არის ისეთი კომპანიების ლიდერების შეხედულებები, როგორც არის მაგალითად Netflix-ი, General Motors-ი, Sony და ასე შემდეგ. ტექსი ახლეები თანამედროვეში ფანტაზიის საზღვრებს რომ არღვევს, ამასაც გონი უკვე მივეჩვიეთ და როგორც ჩანს, მკვლევარებს განახლებადი ენერგიის პრობლემასთან გასამკლავებლად მორიგი იდეა გაუჩნდათ. ისინი ცათამბჯენების მასიურ ბატარეებად გარდაქმნის ვერსიაზე საუბრობენ და მუშაობენ კიდეც. გამოყენებითი სისტემის ანალიზის საერთაშორისო ინსტიტუტის გუნდი მაღალი შენობების ვერტიკალური სიმაღლით სარგებლობას აპირებს. სისტემას კი Lift Energy Storage Technology-ის სახელით გვაცნობენ. იდეის არს კი იმაში მდგომარეობს, რომ ავტონომიურმა რობოტებმა მძიმე ტვირთი არსებულ ლიფტებში უნდა ჩატვირთონ, ხოლო როცა ენერგიაზე მოთხოვნა დაბალი იქნება, ის შენობის ზედა ნაწილში უნდა შეინახოს. კონკრეტული მაჩვენების პიკთან მიახლოების შემდეგ კი ეს წონები ლიფტებს დაემატება და გენერატორის მეშვეობით დამატებით ელექტროენერგიასაც გამოიმუშავებს. მეცნიერები ამბობენ, რომ Lift Energy Storage Technology ცალკეულ შენობებს ცენტრალურ ქსელზე ნაკლებად დამოკიდებულს გახდის, დასახლებულ ადგილებში კი მეტი განახლებადი ენერგიის შენახვის საშუალება იქნება. მაგრამ ჯერ კიდევ ბევრი დეტალია განსახილველი იმისთვის, რომ ცათამბჯენები FTD ბატარეად გადავაქციოთ. უპირველესად კი მათ უნდა დაადგინონ კონკრეტულად სად შეიძლება დამატებითი ენერგიის შენახვა, როცა სისტემა სრულად იქნება დამუხტული და ასე შემდეგ. მაგრამ ტემპებს და მსოფლიო სიახლეებს თუ გავითვალისწინებთ, ჯერ კიდევ კითხვის ფორმატში დარჩენილ გამოწვევებს გადაწყვეტად პრობლემასთან ბევრი არაფერი აშორებს და შედეგებზე გასვლას ალბათ უახლოესი ამბების ქრონოლოგიაში მოხდება.